მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებ საინტერესო სავარჯიშოზე Microsoft Excel-ის პროგრამის გამოყენებით, რომელიც საშუალებას მოგვცემთ საგაკვეთილო პროცესი საინტერესო და განსხვავებული გახადოთ. მით უმეტეს მოგეხსენებათ ისეთი მრავალფუნქციური ციფრული ინსტრუმენტი, როგორიცაა Excel-ი. მასში შესაძლებელია ვიცით, რომ მათემატიკური გამოთვლები, მონაცემთა ბაზების მართვა, ვიზუალიზაცია, დიაგრამები, ავტომატიზაცია, ის ნებისმიერ საქმეს აკეთებს, სადაც ციფრები და მონაცემებია და 10-ჯერ ამარტივებს მას. დღევანდელი გაკვეთილი განსხვავებულია და განსხვავებულ ფორმატში განვიხილავთ მის შესაძლებლობას დღეს. სანამ გაკვეთილის ახსნით ნაწილზე გადავალ, ვნახოთ საბოლოო პროდუქტი. რა შეიძლება გაკეთდეს განსხვავებული ამ პროგრამაში, რა ვიზუალური გამოსახულებები შეგვიძლია შევქმნათ. ის არის ციმციმა ძაღლის რობოტი, მეექვსე კლასელების მიერ შექმნილი ნამუშევრები, რობოტი, ციმციმებს, რაც მთავარია, ნაძვისხე. მე ავხსნი დღეს ნაძვისხის შექმნას, როგორ ხდება, რომლის შედეგადაც თქვენ შეგიძლიათ უკვე სხვა ნებისმიერი გამოსახულება შექმნათ. მოდი ვნახოთ, როგორ შეიძლება მივიღოთ Excel-ში ასეთი საინტერესო პროდუქტი ბავშვებისთვის. ამისათვის გავხსნი ახალ შიტს და დავიწყოთ. მარცხენა კუთხეზე ერთხელ დაწყაპებით მოვნიშნოთ Excel-ის ფურცელი. Excel-ის ფურცლის მონიშნა ისევე როგორც Word-ის ასევე ხდება Ctrl აღილაკზე დაწყაპებით. მთლიანი ფურცლის მონიშნა გვჭირდება, იმიტომ რომ სვეტებს და სტრიქონებს შევუცვალოთ ფორმა, რომ ნაძვისხის სტილი გავაკეთოთ. უფრო ვიწრო და გრძელი მართკუთხა სტილი მოუხდება ნაძვისხეს. ამის შემდეგ მოვაცილოთ მონიშნა, მოვნიშნოთ ერთი უჯრა მხოლოდ. ამის შემდეგ Ctrl-ზე თითის აუღებლად გადავნიშნოთ დანარჩენი უჯრები ნაძვისხის სტილის შესაბამისად. უჯრების მონიშნა ხდება ასევე ცალ-ცალკე, როდესაც ბავშვებს თაჩზე მუშაობა უჭირთ, ხშირად ესე გადატარება უჭირთ ხოლმე, ამიტომ შესაძლებელია ცალ-ცალკე გადაინიშნოს უჯრები. ესე დაწყაპებით, მაგრამ მეტ დროს მოითხოვს. გადავნიშნეთ, მიიღო ნაძვისხის ფორმა. ავუშვით Ctrl ღილაკს ხელი და ფერი მივცეთ ნაძვისხეს. ფერი შეგვიძლია მივცეთ, შეგვიძლია არ მივცეთ თქვენი გემოვნებით. როგორც გაგიხარდებათ, ვდგებით ფორმულის ზოლში, ვწერთ ტოლიან ნიშანს და ვუთითებ ფუნქციას რამდენ twin. ორჯერ დაწყაპებით, გინდა ხელით ჩავწერთ ამ ფუნქციას, გინდა ორჯერ დაწყაპებით ავა ფორმულის ზოლში და უნდა მივუთითოთ რიცხვები, ჩამოვშალოთ, მივუთითოთ რიცხვები 1-დან 9-მდე. ეს გვჭირდება იმისთვის, რომ ციმციმის ეფექტი იყოს 1-დან 9-მდე ციფრების მონაცვლეობამ, მოგვცეს ციმციმის ეფექტი. აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, არ დაგვავიწყდეს Ctrl-Enter-ის კომბინაცია უნდა და არა მხოლოდ OK ღილაკი, უნდა Ctrl-Enter-ის კომბინაცია, რომ უჯრაში ჩაჯდეს ციფრები. ამის შემდეგ შევდივართ პირობით დაფორმატებაში და უფრო ლამაზი ეფექტი რომ გქონდეს ნაძვისხეს, ციფრების ნაცვლად ავირჩიოთ ისრები. ისრები შეგიძლიათ 4-ისრიანი აირჩიოთ, გინდა 5-იანი ავირჩიოთ, მოდი 4-იანს ავირჩევ. ამის შემდეგ რომ ისრებიც არ იყოს, არ არის საინტერესო, ბურთულებით ჩავანაცვლოთ, ორჯერ დაწყაპებით აქ ჩავანაცვლოთ თითოეული, ის არის მაგალითად წითელი ბურთულა, ყვითელი ეს ცისფერი ბურთულა კარგია, ეს ყვითელი ბურთულაც კარგია და აი ვარდისფერი ბურთულა და OK-ს დავაჭიროთ. ისევ OK-ს დავაჭიროთ და ბურთულები ჩაჯდება. ამის შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია დავაჭიროთ Delete ღილაკს და უკვე ჩვენი ნაძვისხე ციმციმებს. ასევე შეგვიძლია აქ მივუთითოთ რა დროს გაკეთდა ეს დავალება, ამიტომ შეგვიძლია თუ
no ფუნქციას მივთითებთ, ვიცით რომ დროს და თარიღს ჩაგვიწერს უჯრაში, ფრჩხილი დავუხუროთ, enter-ს დავაჭიროთ და დრო და თარიღი მიეთითება. შეგვიძლია ასევე ჩვენს ნაძვის ხეს გავუკეთოთ უკვე ფეხი, რადგანაც მზად გვაქვს. ასევე შეგვიძლია დავადგათ თავზე ვარსკვლავი, insert შეიფებიდან, დავადგათ ვარსკვლავიც ნაძვის ხეს. ასევე შეგვიძლია სხვადასხვა ობიექტები, სხვადასხვა ფიგურული ობიექტები გავაკეთოთ ნაძვის ხის ნაცვლად. ეს იქნება ძაღლი, თოჯინა და ასე შემდეგ. ესეთი ვარსკვლავით შეგვიძლია მივიღოთ. გავასქელოთ ცოტა სისქე და ესეთი ვარსკვლავი დავადგათ ჩვენს ნაძვის ხეს. და მივიღებთ უკვე ასეთ კომბინაციას. მადლობა ყურადღებისთვის, იმედია გამოიყენებთ სასწავლო პროცესში ამ საინტერესო რესურსს.